ლო შეკითხვა ასევე როგორც წინა თქვენს წინამორბედებს ეს თქვა და დავუსვი რამდენად თავისუფალია საქართველოს სასამართლო სისტემა და როგორ ფიქრობთ დღეს საქართველოს სასამართლოს სისტემაზე ახდენს თუ არა რაიმე გავლენას ამ პარტიები ან ცალკეული ადამიანები და როგორ შეაფასებდეთ დღეს სასამართლო სისტემის მდგომარეობას მადლობა სასამართლო სისტემა დღეს დიდწილად თავისუფალია ამის თავაზეც ვისაუბრე, მაგრამ კიდევ ერთხელ განმარტავ, სასამართლოს დამოუკიდებლობა არ არის, ასე ვთქვათ, ერთი სტატიკური აქტი, ეს არის პროცესი, რომელიც მუდმივად უნდა ვითარდებოდეს. ჩვენ თუ შევადარებთ ძველ სასამართლოს და დღევანდელს, ნუ როგორც სადა დედამიწა ისე განსხვავდება ერთმანეთისგან. საქართველოს ისტორიაში აი ასეთი ამ დონის რაც ახლა გვაქვს თავისუფალი სასამართლო, ჯერ არ ყოფილა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ ეს ის არ არის, რასაც მე ვისურვებდი რომ იყოს. მე მჭირდება კიდევ მეტი პროგრესი, კიდევ ქვეყანა სჭირდება, ყველა სჭირდება უფრო და უფრო თავისუფალი სასამართლო, უფრო და უფრო დამოუკიდებელი, უფრო და უფრო კომპეტენტური და ჩვენ ყველა ამაში ერთმანეთს უნდა შეუწყოს სხვათა შორის საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფმა ხელი. რა თქმა უნდა, ცენტრალური ადგილი უჭირავს თავად სასამართლო ხელისუფლებას, მაგრამ არანაკლები საზოგადოებას, არანაკლები პარლამენტს არანაკლები პარლამენტს, სხვათა შორის ყველას კარგად გვახსოვს ჩვენ რამდენიმე წლის წინ დაწყებული სასამართლო რეფორმის ტალღები და პირდაპირ ვამბობ, იყო ცდელობა გარკვეული ზეგავლენის მოხდენისა პოლიტიკური ხელისუფლების მხრიდან სასამართლო ხელისუფლებაზე. მადლობა ღმერთს, ერთხელ და სამუდამოდ ეს დასრულდა. სასამართლო კორპუსმა მეც მათ შორის არა, მადლობა ღმერთს, არა, მადლობა ბიძინას, ოდი დასე ჯოფე დაამთავროთ. მეც მათ შორის წინააღმდეგი ვიყავი გარკვეული პოლიტიკური ზეგავლენებისა მათ შორის კანონმდებლობის თვალსაზრისით და ჩვენ მოვახერხეთ ის რომ შენარჩუნდა სასამართლო საბოლოოდ შედგა როგორც პარიტეტული დამოუკიდებელი ხელისუფლება რომელსაც ვეღარ ერევა პოლიტიკური ხელისუფლება რაც შეიძლება ცოტა სხვაგვარად ყოფილიყო წინა წლებში ბატონო რომან აქედან გამომდინარე, არაფრის დიდებით მე პირადად და ჩემი კოლეგები ამას აღარ დავთმობთ და ყველა უნდა ასე ვთქვათ, გამოთქვას მზაობა და მიიღოს სასამართლო როგორც იქნა დამოუკიდებელ ხელისუფლებად და თუ კი სასამართლო ისე არ გააკეთებს, როგორც ეს წინა პოლიტიკურ ხელისუფლებას უნდა ან ახალ პოლიტიკურ ხელისუფლებას უნდა, ბოდიში, მაგრამ ყველა უნდა შეეგუოს ამას. სასამართლო იმოქმედებს ისე, როგორც მას მიაჩნია საჭიროდ, როგორც ინსტიტუციას და ინდივიდუალური მოსამართლე ისე, როგორც მას მიაჩნია სწორად. მადლობა. შემდეგი ფრაქცია ეს არის